Acum n-a fost rugoria gândcă ba ucat filișii. Dăm să cure baze de apuzne bolide. Samartli ani gădat cu atelba storet. Dăm aselis chelis ucleba artneure bizgan. Opoziției sine ateli că sam tucharot procesis finalșitski vreleva negativ sada nihilismus. Europis pasuhi da candidatii statusim nișnoluveni arem colt sagare o aspar zecuegnes istoriului arcevanis gansamt kitse blad da eurointegrației zgzazeți insulistuiz beur gjertkula esitrom gădat cu atelba sakartveloși politikur movlineb samomavlut dițilat gansazvos. Sopu Beridzea pirda piretirși. Hartea Bruxelles-ში მიმდინარე საკმაოდ დაძაბული სამიტის ფონზე თბილისში მოლოდინები არის ოპტიმისტური და ქართული ოცნების ოპტიმიზმი ეფუძნება რამდენიმე არგუმენტს. Მაგალითად, მართული პარტიისთვის მთავარი არის ევროკომისიის დადებითი შეფასება მათი მხრიდან ანთებული მწვანე შუქი, რომ ჩვენმა ქვეყანამ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და არანაკლებ მნიშვნელოვანი გახლავთ ევროპის პოლიტიკური დედაქალაქებიდან საქართველოს მისამართით გაკეთებული მხარდამჭერი განცხადებები. Შესაბამისად, მართული პარტია ამბობს, რომ ქვეყანამ დაიმსახურა კანდიდატის სტატუსი, ისევე როგორც საქართველო კანდიდატის სტატუსი იმსახურებდა ჯერ კიდევ გასულ ზაფხულს. Მართველი პარტია ხაზს უსვამს ასევე იმასაც, რომ საქართველომ არა ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა მას შემდეგაც, რაც როგორც თავად ამბობენ, დაუმსახურებლად ჩვენი ქვეყანა დარჩა კანდიდატის სტატუსის გარეშე. Ახლა როდესაც ევროკომისიის შესაბამისი ანგარიში და რეკომენდაცია არსებობს, მართველი პარტია ამბობს, რომ აღარ არსებობს არავითარი სივრცე იმისთვის, რომ რაიმე პოზიცია მოახდინოს გავლენა ევროკომისიის დადებით რეკომენდაციაზე. Ქართული ოცნებისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანი გახლავთ ევროპარლამენტის გუშინდელი რეზოლუციაც, რომლითაც ევროპარლამენტი მოუწოდებს ევროპულ საბჭოს, რომ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი მიანიჭოს. საქართველო, რა თქმა უნდა, სტატუსი იმსახურებდა მანამდეც, როდესაც ეს უსამართლო გადაწყვეტილება იყო მიღებული თავის დროზე საქართველოს სამმართველოში, მაგრამ ახლა გონია, რომ საქართველო აუცილებლად მიიღებს სტატუსს, რაც მნიშვნელოვანია ჩვენ. სიტიური ჩვენი მოლოდინი სწორედ მათ პოზიციებს ეფუძნება, რაც ამ დრომდე ქვესმოდა ჩვენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების დედაქალაქებიდან და რა თქმა უნდა ევროკომისიის რეკომენდაცია, რომელიც ასევე იყო 8 ნოემბერს პოზიტიური, ესეც გვაძლევს და დამატებით იმედებს და ამყარებს ჩვენს მოლოდინს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. საქართველომ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღო, იმის შემდგომაც კი, როდესაც დაუმსახურებლად მას არ მიენიჭა კანდიდატის სტატუსი. დღესდღეობით ჩვენ გვაქვს ყველანაირი წინაპირობა და მონაცემი მისათვის, რომ ეს გადაწყვეტილება ევროპულ საბჭოზე იქნება მიღებული და საქართველო იქნება ევროკავშირის კანდიდატი სახელმწიფო. ევროკომისიამ შეაფასა კონკრეტული ნაბიჯები ჩვენი ხელისუფლების მხრიდან გადადგმული და სწორედ ამ გატარებული ღონისძიების შედეგად გასა დადებითი რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, არავითარი სივრცე აღარ არსებობს იმისთვის, რომ რაიმე აქტმა თუ რაიმე პოზიციამ გავლენა მოახდინოს ამ დადებით რეკომენდაციაზე. Opoziția s-a ახლა ბოლო შანსი აქვს იმისთვის, რომ საზოგადოებაში პესიმიზმი დათესოს. Ეს მიუხედავად იმისა, რომ არა ერთი მხარდამჭერი განცხადება მოისმინეთ საქართველოს მისამართით და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ქვეყანას უკვე აქვს 8 ნოემბრის შემდეგ ევროკომისიის დადებითი რეკომენდაცია. ნაციონალური მოძრაობა და მათი მეგობარი გიორგი ვაშაძე ახლა ამბობენ, რომ ამ ფონზეც კი პროგნოზები რთულია და მეტიც, იმასაც კი ამტკიცებენ, რომ თუ ქვეყანა კანდიდატის სტატუსს მიიღებს, ხელისუფლება არაფერს აღარ გააკეთებს უკვე ქვეყნის შემდეგ ეტაპზე გადასასვლად. ოპოზიცია ისევ ამტკიცებს დღესაც, რომ თუ საქართველო კანდიდატის სტატუსს მიიღებს, ეს მხოლოდ ქართველი ხალხის მრავალსაუკუნოვანი ბრძოლის შედეგი იქნება. Ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ მიუხედავად იმისა, მე იმედი მაქვს ქართველი ხალხის დამსახურებით და ასევე გეოპოლიტიკური მოცემულობით განპირობებული იქნება დადებითი გადაწყვეტილება სტატუსზე, რომ შემდეგ ეტაპზე ოცნება საქართველოს ვერ და არ გადაიყვანს, რაც გულისხმობს მოლაპარაკებების გახსნას. საქართველო დღეს მიყვება ქართველი ხალხის დამსახურებით აი ამ გაფართოების დინებას. Არც ერთ შემთხვევაში ქოცთავრობის, ასე ვთქვათ, პირიქით ქოცთავრობის ხელისშეშლის მიუხედავად. Რა, ამიტომ დინებას როცა მიყვები, დინებას აითაც წავა, ისე არის, რომ რეფორმატორი ვიყოთ, რომ ყველაფერი გაკეთებული იყოს, საერთოდ სხვა ვითარება იქნებოდა, დღეს უკვე კანდიდატი ვიქნებოდით. Შეფახტეთ ყოველნი, რომ ქართველი ხალხის გარეშე ეს გადაწყვეტილება არ იქნებოდა მიღებული. Ეს ის ხალხია, რომელიც არამხოლოდ ახლა, არამედ ათეულობით წლებია და საუკუნეებია ისია ყოველ შემთხვევაში, რა ჩვენ ვიბრძვით თავისუფლებისთვის. გეოპოლიტიკური უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, გეოპოლიტიკური ვითარება კი. თქვენი ცითო კონსენსუსით მიიღება გადაწყვეტილება და ნებისმიერ ხარდაჭერას
ოქროს ფასი აქვს. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, მე ველოდები გულმოდგინებით, რომ ეს ამ ხარდაჭერას არ დაგვამადლიან და პირველ ნაბიჯს გადავდგამთ ამ გზაზე. საქართველოს მთელი ყურადღება ახლა ევროპის პოლიტიკური დედაქალაქისკენ არის მიმართული. მაყურებელმა კარგად იცის, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის არჩევანი გახლავთ ის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი და შესაბამისად ახლა ევროპულმა საბჭომ უნდა გვითხრას, აძლევს თუ არა საქართველოს იმის შესაძლებლობას, რომ ისტორიული არჩევანისკენ ერთი ნაბიჯი წინ გადავდგათ. მადლობა სოფო ბერიძე იყო.